თავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია პატიმრობაში რჩება. მას სააპელაციო სასამართლომ ბრალი დაუმძიმა, თუმცა სასჯელის ვადა იგივე 3 წელი და 6 თვე რჩება. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ძალაში რჩება საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი ეგრეთ წოდებული ავტომობილის ეპიზოდზე, რომელზეც პირველმა ინსტანციამ ნიკა გვარამია 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. ხოლო რაც შეეხება ბრალის დამძიმების ეპიზოდს, საუბარია კომპანიისთვის ზიანის მიღენების ნაწილზე. აქ ნიკა გვარამიას 50,000 ლარის ოდენობის ჯარიმა ჰქონდა დაკისრებული საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით. თუმცა მეორე ინსტანციამ პროკურატურის პოზიცია გაიზიარა და მთავარი არხის გენერალურ დირექტორს ამ შემთხვევაში 3 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. ნიკა გვარამია ცნობილი კნას დამნაშავედ საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მოხლით ორი ეპიზოდი გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და სასჯელის საყედაზომა დაინიშნოს. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მოხლით 2015 წლის ეპიზოდი თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მოხლით 2019 წლის ეგრეთ წოდებული ავტომანქანის ეპიზოდი თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 59 მოხლის მეორე ნაწილის შესაბამისად თანაბარი საშელებიდან ერთმა შთანთქას მეორე და საბოლოო დანაშაულთ ერთობლიობით ძირითადი საშელი საყედაზომა დაინიშნოს თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. სააპელაციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებამ შეაშფოთა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში. მათ ოფიციალურ Facebook გვერდზე განცხადება გამოაქვეყნეს, სადაც ნათქვამია, რომ იმ დროს, როდესაც საქართველოს ერთგულება მიუკერძოებელი სასამართლოსა და მედია პლურალიზმის მიმართ განსაკუთრებული დაკვირვების საგანია, მთავარი ოპოზიციური ტელეარხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას მიმდინარე პატიმრობა რისკის ქვეშ აყენებს ქართველი ხალხის მკაფიო არჩევანსა და საქართველოს ლიდერების გაცხადებულ მიზანს უფრო უსაფრთხო დემოკრატიული და ევროპული მომავლისა. არაერთმა საერთაშორისო და ქართულმა უფლებადამცველმა თავიდანვე წამოჭრა სერიოზული კითხვები ამ საქმის შესახებ, დროსა და ბრალდებებთან დაკავშირებით, აგრეთვე მსჯავრდებისა და სასჯელის შესახებ. შერჩევითი გამოძიების, სისხლის სამართლებრივი დევნისა და მსჯავრდების აღქმა ასუსტებს საზოგადოების ნდობას სამართალდამცველების, პროკურატურის, სასამართლოებისა და თავად ხელისუფლების მიმართ. ნიკა გვარამიას ადვოკატები და მისი საქმის პროკურორი გეგმავენ, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება გაასაჩივრონ. განაჩენი შეიძლება გასაჩივრდეს საკასაციო წესით მისი გამოცხადებიდან ერთი თვის ვადაში, საქართველოს უზენაესი სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში. საპელაციო სასამართლოს მოსამართლეებმა აირჩიეს ლაშა ჩხიკვაძის გზა და მათაც მოაწერეს ხელი განაჩენს, რომელიც არის ყალბი ცალსახა და თავად ეს მოსამართლეები ამაში დარწმუნებულები არიან, მაგრამ მათ გადაწყვიტეს, რომ იკისრონ ეს მძიმე ტვირთი, რაც ნიშნავს საქართველოს ევროპული მომავლისთვის ხელისშემშლელი გადაწყვეტილების ძალაში დატოვება. სააპელაციო სასამართლოს განაჩენს ჩვენ არ ვეთანხმებით და კანონით დადგენილ ვადაში გავასაჩივრებთ უზენაეს სასამართლოში. იმის გათვალისწინებით, რომ გვაქვს უტყუარი მტკიცებულებები, რომელთაც კონვირულეთ ჩვენ ხმას დასტურდება სამივე პირის მიერ წარდგენილ ბრალდებაში დანაშაულის ჩადენის ფაქტი, გვაქვს კონვირული მოლოდინი, რომ სასამართლო უზენაეს სასამართლო კანონიერ სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს და სამივე პირს დამნაშავეს ცნობს სწორედ წარდგენილ ბრალდებაში. ბრძოლა გრძელდება. ასე შეხვდნენ ნიკა გვარამიასთვის გამოტანილ განაჩენს მისი ოჯახის წევრები და მეგობრები, მათ შორის ოპოზიციური პარტიების ლიდერები, რომლებმაც საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მოუწოდეს შეიწყალოს ნიკა გვარამია, რადგან მისი საპატიმროში დატოვებით საფრთხე ექმნება საქართველოში მედიის თავისუფლებას და თავისუფალი მედია ოპოზიციური პარტიების ლიდერების განცხადებით ევროინტეგრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნიკა გვარამიას მხარდამჭერებმა სასამართლოს გადაწყვეტილების მოსმენის შემდეგ მიზანმიმართულად დაარღვიეს კანონი და სააპელაციო სასამართლოს ეზოში აქცია გამართეს. მათი თქმით, იცოდნენ, რომ ეს კანონით აკრძალულია, თუმცა აქვე ამბობდნენ, რომ ნიკა გვარამიას საპატიმროში დატოვებაც კანონდარღვევა. ნიკას თავისუფლება, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ნიკას თავისუფლება. ნიკას თავისუფლება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ევროპული ინტეგრაციისთვის. მათ შორის 12 პუნქტის შესასრულებლად, ვინაიდან პირდაპირ წერია ნიკას თავისუფლება ევროპარლამენტის რეზოლუციაში და ასევე პირდაპირ წერია 12 პუნქტში, რომ მედია თავისუფლებისთვის არის ნიკას თავისუფლება უმნიშვნელოვანი. ამიტომ თუ კი იყვნენ კიდევ წესიერი პატრიოტი მოქალაქეები, რომელთაც ჰქონდათ რაიმე ილუზია, რომ ამ რეჟიმის პირობებში შესაძლებელია ჩვენი ქვეყნის სწორგზაზე დადგომა, თავისუფალ სამყაროში დაბრუნება, დემოკრატიის ფუნდამენტური რაღაც საკითხების მოგვარება, ეს ილუზია ყველამ უნდა მოისპოს. ეს არის რუსული რეჟიმი და რუსული რეჟიმი ერთადერთი რაცაც აკეთებს არის ციხეში ამწყდევს თავისუფალ ადამიანებს. თქვენ გჭირდება დაცვა
ჟურნალისტებს სჭირდება დაცვა და ნიკა დღეს თქვენ გიცავთ საკუთარი მოქმედებები და საკუთარი სიძლიერით. მოქალაქეებს სჭირდება დაცვა, ახალგაზრდობას სჭირდება დაცვა, პენსიონერს სჭირდება დაცვა და ეს დაცვა უნდა უზრუნველყოთ ჩვენ. მე სხვა მოლოდინი არც ჰქონდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ყოველთვის ვამბობდი რომ ნეგატიური მოლოდინები ჰქონდა იმის გამო რომ თუ გესმის ამ ხელისუფლების ბუნება გასაგებია რომ ისინი აფეს არ დათმობენ მანამ სანამ აკეთებენ არ იქნება ანგარიშ გასაწევი ძალა. არ არის ხა ასეთი ანგარიშ გასაწევი ძალა და ამიტომ რას ასუნთ იმას აკეთებენ. გვარამია მნიშვნელი ფაქტორია. ეს მათ შორის ნიშნავს იმას რომ ერთ-ერთი პუნქტი რომელიც არის იმ 12 პუნქტში სადაც წერია საქართველოს უნდა იყოს პლურალისტური და დამოკიდებული ველი თავისუფალი მედია გარემო ეს პუნქტი ჩაწერილი იყო გვარამიას გამო და იმის გამო რომ სხვა მედია საშუალების ფლობელების მიმართაც არის ეს სამართლის საქმე და სასამართლოები. ნიკა გვარამიას საპატიმროში დარჩენას მართლ პარტიაშიც გამოეხმაურნენ. ქართული ოცნების თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ევროპული სახელმწიფოს ჩამოყალიბების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი სასამართლოს გადაწყვეტილებების პატივისცემაა. მისი თქმით, მართლ პარტიას არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ აქვს ნიკა გვარამიას საქმეს მიმართ. ამაზე ჩემი პოზიცია დაფიქსირებული მაქვს. თქვენ გახსოვთ როგორ შეურაცხყოფას აღენებდა მაგალითად იგივე სალომე ზურაბიშვილს ნიკა გვარამია, ხო, როგორი უშვერი სიტყვებით მოიხსენებდა მას. ეს იყო არამარტო პირადად სალომე ზურაბიშვილის, არამედ პრეზიდენტის ინსტიტუტის შეურაცხყოფას. და თუ ასეთ პირობებში პრეზიდენტი შეიძლება გვარამიას, ეს იქნება უკვე პრეზიდენტის ინსტიტუტის შეურაცხყოფა უშუალოდ საქართველოს პრეზიდენტის მიმართ მხრიდან. რაც არ ამგონია რომ სწორია. სააპელაციო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი კანონიერ ძალაში შედის მიღებისთანავე. სასამართლო კოლეგიის განცხადებით სასჯელის მოხდისვა და 2022 წლის 16 მაისიდან აითვლება. ანანო ღუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.